საღამომში დებისა ტელეკომპანია ბორჯომის ეთერშია საინფორმაციო პროგრამა დღის ქრონიკა. ახალ ამბებს ჩემს კოლეგებთან ერთად მე ნინო ვართაპედიანი გაგაცნობთ. ერთი პედაგოგის ინიციატივა თუ მართველი გუნდის მხარდამჭერი წინასწარ დაგეგმილი აქცია. ბორჯომში ნომერ პირველი საჯარო სკოლის ღონისძიება ქართული ოცნების დროშების ფონზე ჩატარდა. ასფალტზე ხატვის აქციით მოსწავლეებმა სოხუმის დაცემის დღე აღნიშნეს. Сохумис дацемис дღე ბორჯომის ნომერ 1-ის საჯარო სკოლის მოსწავლეებმა ასფალტზე ხატვის აქციით ქართული ოცნების დროშების ფონზე აღნიშნეს. ღონისძიება ქალაქის ცენტრალურ მოედანზე გაიმართა. ხატვის პედაგოგი ნათელა ღლონტი ამბობს, რომ დროშები აქციაზე ვიზუალური ეფექტისთვის მიიტანა. არ შეიძლება პარტიის დროშა ბავშვები არიან დეპოლიტიზებული, აპოლიტიზებული, არ შეიძლება ბავშვებისთვის არის ჩვეულებრივი ჩვენი აქცია, რომელსაც მე ყოველთვის ვიტანეთ მაშინ თუ არის დროშა მე ჩვეულებრივად მოვიტანე დროშა, ჩვეულებრივად დროშები გამოვიტანე. ეს ხო პარტიის დროშა. რომა ჩავიჭერე. ქართული ოცნების ბორჯომის საარჩევნო შტაბში ამბობენ, რომ ამ აქციასთან კავშირი არა აქვთ. ჩვენ შტაბში გვაქვს პატარა დროშები ქართული ოცნების და მოდიან ახალგაზრდებიც უფროსებიც და მიაქვთ ჩუქნი ჩვენ ამ დროშებს ყველას, ვისაც ამის სურვილი აქვს და მე სად აფრიალებენ ამ დროშებს ახლა ზუსტად მე ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ყველას თავისუფლად შეუძლია ეს დროშა გამოიყენონ სადაც უნდა. პრობლემას ვერ ხედა. სოხუმის დაცემის დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებაში სხვადასხვა კლასის ბავშვები მონაწილეობდნენ. მოსწავლეებმა თავიანთი თვალით დანახული აფხაზეთი და გამთლიანებული საქართველო დახატეს. ჩემი ძალიან დიდი ოცნებაა, რომ აფხაზეთი იყოს ჩვენი და მართლაც რომ ქართველი და აფხაზი ბავშვები ვიყოთ ერთად, ასე გაბწყინებულები, გაღიმებულები და საქართველოს დროშები გვეჭიროს ხელში და ვიზეიმოთ ჩვენი ერთ-ერთი ულამაზესი კუთხის საქართველოში დაბრუნება. მე გადმოვეცი, რომ მე მივდივარ ამ ნახატით აფხაზეთში, აფხაზეთში. რომა მისვლა რა აფხაზეთში. ნაბიჯებით. ეს ბავშვები საკუთარ ქვეყანას ხატავდნენ და ნაკლება დაინტერესებდათ რა დროშები დააჭერინეს ხელში. თუმცა ამის მიუხედავად აქციამ პოლიტიკური ელფერი შეიძინა. ჩვენი გადამღები ჯგუფის ღონისძიებაზე ყოფნის პერიოდში არ იყვნენ სხვა პედაგოგები და სკოლის ადმინისტრაციის წარმომადგენლები. შესაბამისად უცნობია, მართველი პარტიის დროშების გამოტანა იყო ერთი მასწავლებლის ინიციატივა თუ მართველი გუნდის მხარდამჭერი წინასწარ დაგეგმილი აქცია. სოხუმის დაცემის დღიდან 24 წელი გავიდა. სამხედრო დაპირისპირება აფხაზეთში 1992 წლის 14 აგვისტოს დაიწყო. კონფლიქტი ქართულ სამთავრობო ჯარებსა და აფხაზ სეპარატისტებს შორის 13 თვესა და 13 დღეს გრძელდებოდა. 27 სექტემბერს სოხუმი დაეცა. აფხაზეთში სამხედრო დაპირისპირებას 14000-მდე ადამიანი ემსხვერპლა. 300000 აფხაზეთიდან დევნილი კი უსახლკაროდ დარჩა. დღევანდელი დღე ძალიან ტრაგიკული დღეა ჩვენი ქვეყნისთვის. ეს არის სოხუმის დაცემის დღე, უკვე რამდენიმე ათეული წელი გავიდა ამ დღის შემდეგ. მე მინდა პატივი მივაგოთ ყველა წასულებს. ის ხალხი, რამდენიმე ათეულობით ათასი ადამიანი, რომელიც ამ დღეს დაეცა ჩვენი ქვეყნის ერთიანობისთვის, ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის, მათი სახელები ყოველთვის ჩვენ ნათელ ჩვენ გულებში იქნება და ნათელში იქნებიან ისინი ყოველთვის. ეს დღე ტკივილით ახსავსია თითოეული ქართველისათვის, საქართველოში მაცხოვრებელი ადამიანებისათვის, ვინაიდან ამ დღეს ჩვენ დროებით, მაგრამ სამწუხაროდ დავკარგეთ აფხაზეთის ტერიტორია, დავკარგეთ ძალიან გმირი ადამიანები, ქალბატონები, მამაკაცები, რომელიც იბრძოდნენ ამ ტერიტორიების დასაცავად და ჩვენ დღეს ვალდებულება გვაქვს, რომ აუცილებლად მივაგოთ პატივი თითოეულ დაღუპული ადამიანის სულს, ჩვენ აქ მოვედით, შევიკრიბეთ და ადგილზე მემორიალზე მივაგეთ ეს პატივი, შევამკეთ შესაბამისი თაიგულებით და აქ იმედი მინდა გამოთქვა, რომ უახლოეს მომავალში ეს ტკივილი შეხორცებული იქნება და საქართველო იქნება მთლიანი, როგორც აფხაზეთის, ასევე სამაჩაბლოს ჩათვლით იქნება ერთიან სივრცეში. დღეს არის ჩვენთვის სამწუხარო დღე ქართველებისათვის, რომ აფხაზეთის დაცემა მოხდა ამ დღეს 27 სექტემბერს, მაგრამ უფალი არ გაწირავს საქართველოს და დედაღვთისმშობელი კალთას გადააფარებს და გაამთლიანებს საქართველოს. ჩვენ ამის იმედი მუდამ აგვაქვს.
Sastrapo Samedicine Dachmarebis Mshenebare Opisi Uratrebis Centrshi Moekca Jer Imit Rom Mshenebulobisas Otakhebshi Kheebi Datoves. Dges Ki Imit Rom Es Kheebi Mojres. Fakti Dges Borjomis Merobis Kandidatebma Gaaprotestes Gadaqvatileba Ki Sakrebulo Miigo. Es Pirveli Shemtkhova Ar Aris, Rodesats Pikrs Mas Shemdeg Iqveben, Rats Proekti Ukve Gankhortsielebulia Da Problemebi Twalsaqinoa. Sastrapo dakhmarebis shenoba Borjomshi jer kheebs shemoashenes, shemdeg ki nakhevrad ashenebul opisshi moqolili pichuebi moqres. Shenebloba Likanchi zapkhulshi daiqo. Jer daaproektes isetnairat ro otakhebshi iqo amusuli kheebi, shemdeg miqhtere ro es kheebi unda moiqrat da moqres kidevats. Es tsarmoadges uniatobas, es tsarmoadges danashaulebrivi fakts adgilobrivi khelisuflebisa, minda gitkhvat rom Borjomis istoriis manzilze Arkolia Borjoms, ისეთი ხელისუფლება როგორც დღესდღე. როდესაც ჯანსაღებს ასეთ 50 წლამდე და 100 წლამდე ხეებს ჭრია, ეს არის დანაშაული. სადაც იდგა ადგილი ხე, იქ დაასხეს ხეს კიბე. ეს რომ ჩვენ გავაპიარეთ ოპოზიციამ ასე ვთქვა და სასაცილოდ მთელ საქართველოს არ ეყო ეს ხე რომ ბეტონი ჩაასხეს პირდაპირ ხის შუა გულში და გააკეთეს კიბე, აუღიათ ეხლა და რამოდენიმე ხე მოსულან და მოუჭრიათ სრულიად საღი ფიჭვის ხე, რომელიც არის ჯერ გასარკვევია ამ შენობის საზღვრები, საკადასტრო საზღვრები შედის, არ შედის, ვინ დააპროექტა, რატომ არ შეიძლებოდა ამ კიბის რამოდენიმე სანტიმეტრით ოდნავ გვერდზე გადაწევა და ეს ხეც შენარჩუნდებოდა და არ გახდებოდა მოსაჭრელი და სხვა ხეებიც კიდევ. ოთხი ხის მოჭრის ნებართვა საგანგებო სიტუაციების კოორდინაციისა და გადაუდებელი დახმარების ცენტრის წერილი საფუძველზე ბორჯომის საკრებულომ მიიღო. თვითმართველ ორგანოში მიღებული გადაწყვეტილების მიზეზებს ასე განმარტავენ. შემოწმა შესაბამის კომისიამ მიიჩნია რომ ეს ხე ამ ხემში შესაძლებელია მართლა შეუშალოს ხელი მომავალში შენობას და შესაძლებელია ნგრევას გამოიწვიოს ამავდროულად ასასვლელ კიბეებზე შუა კიბეებში მოთავსებულია ხე რომელიც ასე შენობისთვის საფრთხეს წარმოადგენს და ფიქრობ რომ ამსვლელებისთვისაც გარკვეული დისკომფორტი იყო და კომისიამ მიიღო ამ მოტივით გადაწყვეტილება რომ ეს ხეები მოეჭრა და მომხდარიყო ამ ხეების შესაბამის დასაწყობება ჩვენს ბალასზე და ამავდროულად ჩვენსა და მშენებელს შორის შედგა გარკვეული სიტყვიერ შეთანხმება რომ აუცილებლად მოახდეს მიმდებარე ტერიტორიაზე იგივე რაოდენობის ხეების დარგვას რაც მოიჭრებოდა. გადაუდებელი დახმარების ცენტრის ამ ტერიტორიაზე აშენების ნებართვა ბორჯომის გამგეობის არქიტექტურის სამსახურმა გასცა. თუმცა აქ ამბობენ რომ ხეების მოჭრას ისინი ეწინააღმდეგებოდნენ და მშენებელთანაც შეთანხმება მიღწეული იყო. ჩვენ მაქსიმალურად ვეცადეთ ამის ხის ჭრის თავიდან აცილება. რა ვქენით, შევამცირეთ პროექტი, სხვათა შორის კედელი ცოტა გადავწიეთ, ორი ხე გადავარჩინეთ, ერთი ხე რომელიც მოყვა შუაში დავტოვეთ და ყოველგვარი გათვალისწინებით მშენებელთან შეთანხმებით კეთდებოდა ისეთნაირად, რომ არც კონსტრუქცია შეუშლიდა ხელს, არც მშენებლობა შეუშლიდა ხელს, იქნებოდა შუაში იმ ხის რხევის ამპლიტუდაც გათვალისწინებული იქნებოდა, არც წვიმა ჩავიდო და არც სიცივე და არც თოვლი. მე მინდა კიდევ ერთხელ აი ამ ოპოზიციას შევახსენო, რომელიც ამას სურათებს უღებს და ვერ მიმხვდარა რა არის კარგი რა არის ცუდი. აი ეს კრეატივობა რაც არის ნახდათ პოზიტივში გამოიყენონ კარგად და ის ნეგატივები რაც ხეთქის ჭრაში დაუბარდა ოპოზიციამ არ მოჭრა, მაგრამ მე მიიღეს ის გადა ხალხმა მიიღო, ვინც მიიღო ის გადაწყვეტილება და დანარჩენი მაგად დაელაპარაკა. მე ვალაპარაკე ხო გითხარი ჩვენი მცდელობა მაქსიმალურად იყო რომ ეს ხეები შენარჩუნებული იყო ფილიყო. არ ვიცი, მე ვერ გეტყვით, ყოველ შემთხვევაში იცოდა, არ იცოდა, ვერ გეტყვით მაგას, მაგრამ ალბათ რაღაცა დოკუმენტები ქონდა იმისთან, რომელთაც იხემძღვანელოდა. მე პირადად ჩვენთან, ჩვენს სამსახურთან, რომელიც კურირებს ამ შენებლობას, ხეების მოჭრაზე საკითხი არ იქნა შეთანხმებული. ისაც გამგეობამ დაპროექტების პროცესში მოიწონა და დაამტკიცა საკრებულომ აშენების შემდეგ დაიწუნა. მართველ ორგანოში არსებული შეუთანხმებლობის გამო ლიკანში ორი ხე მოიჭრა და ორ გვერდზე მდგომსაც იგივე ბედიელის. არასამთავრობო ორგანიზაცია სამცხე ჯავახეთის მედია ცენტრის პროექტი დაიწყე ცვლილება შენით დასრულდა. დღეს ორგანიზაციამ პროექტის შედეგები შეაჯამა. ღონისძიებას ესწრებოდნენ პროექტის ბენეფიციარები, სამიზნე სკოლების საგანმანათლებლო რესურს ცენტრისა და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები. შემაჯამებელ ღონისძიებაზე ესეების კონკურსში გამარჯვებული მოსწავლეები დაჯილდოვდნენ. მათ სიგელები და სამახსოვრო საჩუქრები გადაეცათ. შეგახსენებთ, რომ პროექტის მხარდამჭერი იყო ფონდი ღია საზოგადოება საქართველო, ევროკავშირის მიერ დაფინანსებული პროექტის ფარგლებში ადგილობრივი შესაძლებლობების გაძლიერება, ბავშვთა უფლებების დაცვისათვის საქართველოში.
მადლობა მინდა გადაუხადო შეხვედრის ყველა მონაწილეს. სწორედ ამ შეხვედრით დასრულდა ჩვენი პროექტი, რასაც 5 თვის განმავლობაში ვახორციელებდით ჩვენს გუნდთან ერთად და ჩვენს ახალგაზრდებთან ერთად. და ამ პროექტის შედეგებს ბედნიერი ვარ, რომ სწორედ იმ ბავშვების მიერ დაწერილ ესეებში ვხედავ. ახალგაზრდები აზროვნებენ არაჩვეულებრივად და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ უკეთესისაკენ ცვლილებები სწორედ ამ ახალგაზრდებისგან დაიწყება. Და მე ვერ ამაყი იმით, რომ ჩვენმა მოსავლე ახალგაზრდობამ აქტიური მონაწილეობა მიიღო ამ პროექტში, აქტიურად ჩაერთო, გაითავისა ის უნარჩვევები, რაც აუცილებელია და მნიშვნელოვანია სამოქალაქო საზოგადოებისათვის დამახასიათებელი აქტიურობისათვის, რომ არ უნდა ადგილი ჰქონდეს ბულინგს, ზალადობას და მის წინააღმდეგ რა გადამჭრო ზომები უნდა იყოს მიღებული. ასევე ძალიან საინტერესოდ იქნა წარმოდგენილი მოსწავლეების მიერ ესეები, თავიანთი თვალით დანახული, თავიანთი ჩანაფიქრით გადმოცემული შეხედულებები ბულინგზე, შეხედულებები საზოგადოებაში არსებულ სხვადასხვა პრობლემებზე. განსაკუთრებით აქტუალური ვარ დღეს ჩამოსულია ტაბაწყურის სკოლის მოსწავლეები, რომლებიც ძალიან გულწრფელი, ძალიან თავისი ნაფიქრალი, როგორ ხედავს ის თავის სოფელს, თავის რაიონს ხვალდაზე, ესე ძალიან გულღია და ლამაზად გადმოგწეს და მადლობა მათ ამისთვის. მადლობა იმისთვის, რომ არის არსებობს ეს პროექტი, რომ ამეგობრებს ამ ბავშვებს, სხვადასხვა ეთნიკური წარმოშობის წარმომავლობის მოსწავლეებს ერთმანეთთან მეგობრობენ, ენასაც უკეთესად სწავლობენ, ხდება აზრების გაცვლა, გამოცმა, ეს ძალიან მისასამებელია. ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო ეს პროექტი და ეს გამარჯვება. ჩემთვის ეს ყველაფერი ძალიან კარგი ემოციები აქვს და როგორც თბილისის და საქართველოს მოქალაქე, იმას მინდა რომ გავაკეთო თბილისის სამედიცინო უნივერსიტეტში ვისწავლო და ერთი ნაბიჯით კიდევ ცხოვრებაში კიდევ წინ წავიდა. დოდეს მას ქალაქი მართლმადიდებელი სამყარო დღეს ჯვარ თამაღლებას აღნიშნავს. ამ დღესთან დაკავშირებით დღეს ტაძრებში სადღესასწაულო წირვა შესრულდა. 27 სექტემბერს მორწმუნეები მარხვით აღნიშნავენ ჯვარ თამაღლება მოციქულთა სწორი იმპერატორის კონსტანტინე დიდის სახელს უკავშირდება. წმინდა კონსტანტინემ და მისმა დედამ წმინდა ელენემ იერუსალიმში უფლის ცხოველმყოფელი ჯვარი მოიძიეს, რომელიც 300 წლის განმავლობაში მიწაში იყო დამარხული. იერუსალიმის პატრიარქმა მაკარიმ კი მაცხოვრის ჯვარი ყველას დასანახად აამაღლა. ეს ფაქტი 326 წელს მოხდა კონსტანტინე დიდი, რომის პირველი იმპერატორი იყო, რომელმაც ქრისტიანთა დევნა შეწყვიტა და ქრისტიანობა სახელმწიფო რელიგიად გამოაცხადა. დღეს არის დიდი დღე ეკლესიური თვალსაზრისით. ჯვართამაღლების დღესასწაული არის მსოფლიო პატიოსანი ჯვრისამაღლების დღე, როდესაც წმინდა კონსტანტინე დიდმა და დედოფალმა, დედამ კონსტანტინე დიდისა ელენემ მოიძიეს ის ჯვარი, რომელზეც მაცხვარი ქრისტე ღმერთი იყო გაკრული, იერუსალიმში მოძებნეს. ამ ჯვარმა დიდი სასწაულები მოახდინა, მკვდარიც გააცოცხლა და ყველას უნდოდა ამ ჯვართან მიახლება. იქ იერუსალიმის პატრიარქი მაკარი იმყოფებოდა და გადაწყვიტა პატრიარქმა, რომ აღემაღლებიათ ეს ცხოველმყოფელი უფლის ჯვარი და ყველა მუხლმოდრეკილი ლოცულობდა ამ ჯვრის წინაშე. აი ეს დიდი დღე არის და ამის შემდეგ დაწესდა 27 სექტემბერი ჯვართმაღლების დღესასწაულად. გამოშვების დასასრულს კი ბოლო ინფორმაცია ხანძრის შესახებ. წაღვერში სალიკვიდაციო სამუშაოები ამ დრომდე გრძელდება. აზერბაიჯანულმა და თურქულმა ვერტმფრენებმა საქართველო დატოვეს. ადგილზე მხოლოდ ქართული ავიაცია და ცოცხალი ძალა მუშაობს. საგანგებო სიტუაციების მართვის სააგენტოში აცხადებენ, რომ ადგილზე ნიადაგის პრევენციული დამუშავება ხდება და ხანძრის გავრცელების საშიშროება აღარ არსებობს. მათივე ინფორმაციით წაღვერის ტყეში არც ღიაკერები და არც დაკვამლიანება არ შეინიშნება. ახლა ეთერში ამინდის პროგნოზის დროა. გაიგეთ, როგორი ამინდი გველის ხვალდა მომდევნო დღეებში. ხვალ 28 სექტემბერს ბორჯომში წვიმაა მოსალოდნელი. მინიმალური ტემპერატურა 10, მაქსიმალური კი 13 გრადუსი დაფიქსირდება. იწვიმებს დილიდან, 10 საათზე 13 გრადუსი სითბო დაფიქსირდება. 13 გრადუსი შენარჩუნდება 13 საათზეც, 12 გრადუსია მოსალოდნელი 16 საათზე, 12 გრადუსი დაფიქსირდება 19 საათზეც, ნალექი შეწყდება 22 საათიდან, ნავარაუდევია კვლავ 12 გრადუსი სითბო.
ცვალებადი ამინდებია მომდევნო დღეებში. Უმეტესად ღრუბლიანი ამინდი იქნება 29 სექტემბერს, სითბო 17 გრადუსი. Მცირე დინალექი იქნება 30 სექტემბერს, მოსალოდნელია 19 გრადუსი სითბო. Იწვიმებს 1 ოქტომბერსაც, ტემპერატურა 13 გრადუსამდე დაიკლებს. Ნალექი შეწყდება 2 ოქტომბერს, ჰაერი 19 გრადუსამდე გათბება. Იწვიმებს 3 ოქტომბერსაც, ტემპერატურა 14 გრადუსამდე დაიკლებს. Ასეთი იყო 27 სექტემბრის დღის ქრონიკა. Ახალი ამბების ნახვა შეგიძლიათ ტელეკომპანია ბორჯომის ვებ გვერდზე და Facebook-ის გვერდზე. Გმადლობთ ყურადღებისთვის, მე ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის.